Mă opicro pro șansi, kerzo investiție bis muzicului stresul prometi guac vidre conta guși, nimit omrom guac candidati statusi da, imedi guac strom euro ca ușiri soja hisru pasovanic euro ca uhtebi, ce să vă amisat interesi sa cartolos mimat investoro bis pridan bună privia ga izrdeba. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სოფლის მეურნეობის გამსხვილება მოხდეს, იქ მოხდეს ბიზნესის გამსხვილება, ასე ვთქვათ. Დღეს მაინც ფრაგმენტულია, იქიდან გამომდინარე, რომ იგივე მიწის ფრაგმენტაციის პრობლემა არის, თვითონ წარმოების მასშტაბები არის ძალიან მცირე და ამასთან დაკავშირებითაც მოკლევაში გაიცა მაგალითად რეკომენდაცია, რომ ხელი უნდა შეეწყოს ეგრეთ წოდებულ კონტრაქტულ ფერმერობას, რაც ნიშნავს, რომ ერთი მსხვილი ბიზნესი შემდეგ კონტრაქტების გზით შემოიერთებს ბევრ, აი ძალიან რომ გავამარტივოთ, ბევრ წვრილ, ასე ვთქვათ, ფერმერს, რომელსაც მას რაღაცა განსაზღვრული ფასით მიაწვდის კონკრეტულ პროდუქტს. Ეს იქნება ძალიან დიდი სტიმული იმ წვრილი ფერმერებისთვის, რომ აწარმოონეს პროდუქცია, იმიტომ რომ გარანტირებულად ექნებათ მათ გასაღების შესაძლებლობა და ხსნა პრინციპში სოფლის მეურნეობის განვითარების ჩემი აზრით მაინც გამსხვილებაშია და ყველაფერი აქეთკენ უნდა იყოს მიმართული. გამოგვივა? Მე ვფიქრობ, რომ გამოგვივა. Სურვილის შემთხვევაში უნდა გამოგვივიქეს.